წულუკიანმა დღევანდელ პრეს კონფერენციაზე აიდი ბარათებზეც გააკეთა განცხადება. მგონი მხოლოდ გედევან ფოფხაძე არ ეთანხმება, რომ ელექტრონულ პირადობის მოწმობაში არავინ და არაფერი არზის, განაცხადა მინისტრმა. მისივე თქმით, აიდი ბარათი ელექტრონული გაუყალბებელი და უსაფრთხო საამაყო დოკუმენტია, რადგან თავად საქართველოს მოქალაქეობაა საამაყო. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ხელისუფლების მიზანია, როცა ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში საქართველო ევროკავშირთან საზღვრებს გახსნის და საქართველოს მოქალაქეებს ევროპაში წასასვლელად ვიზა აღარ დასჭირდებათ, სამგზავრო დოკუმენტად პირადობის მოწმობა გამოიყენონ. Პირადობის მოწმობაში, რომელიც ელექტრონული გაუყალბებელი და უსაფრთხო დოკუმენტია და საამაყო დოკუმენტია, რადგან საქართველოს მოქალაქეობა არის საამაყო, არზის არავინ და არაფერი.